ჯერფასო მეგობრებო, მოვიყვანე ლილუ. ნუ რა თქმა უნდა, განადგურებულია ფსიქოლოგიურად. გავუძარცვავთ. საყელო შეუხსნიათ. მოვიკითხეთ, მაგრამ არ ვიცითო ჩვენთან რა გინდათო. მოკლედ მაგათ ხო თავის გასამართლებელი არ გამოილევა. აი კანკალებს და არის. მოდი აქ შემოდი. შემოდი, შემოდი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ველოდებოდი იმაზე უფრო ცუდი შესახედაობის ადამიანი დამხვდა. ვაიმე ჯოჯო, რას გავდა? შემომითვალა, რომ აუცილებლად მიჩივლებს წვევლის გამო. ველოდები. შემხვედრს ელოდეთ ჩემგან სარჩელს ეგრევე, როგორც კი სასამართლოდან მომივა ცნობა ძაღლის დაყაჩაღებისთვის და გაძარცვისთვის ცალკე მოგთხოვთ პასუხს. აი ასე იქნება. იმენია ადაპტაციას გაივლის. მე არ ვიცი ხა ამას რა უნდა უყო.